მოგესალმებით, დღეს ვარეაქტებთ, როგორც შეკრიბის ბეთლს, ეს არის ნიკის ლობანის ბეთლი ფინალი და დავიწყოთ რა. ერთთან დაკავშირებით შენთან მაქვს შეკითხვა. ბანი. ეს უკვე რაღაც გაგა წიგაბი რა ქნა უნდა უკვე. ის ნიკის ლოსაკაბი ახლა თქვენ უყურეთ. დიდად არ მიყვარს ეს ბანი სიხშირე გამოვა. ბანი ვერაფერს მაკლევს, აქ არის ჩემი მოედანი, ვადღეობა წელიწადი, სასაული ვარ ბაირამი, ცოტა დაჰა, ცოტა ნიკი, ცოტა პელე, ცოტა ქეი, ამდენი კაცი რომ მოგწონს. აჰა ხო არა რო გაუგემო. ბანალური MC შენ ბიჭო თავი ხომ არ დაარტყი, ორი სიტყვა ვუთხარი და ორივეში გავარტყი. ჯაფარაზე იბაზებ ხო თითქოს ვიცი ლაინები, გონი ჯერ მეორე ხაზს დავარეაქტებ და პირველზე ჩავალ, ნორმალურად. შეთევზო ბიჭო წადი გაურემ ვერ იბაგებ შენ აქ ვინ მოგიყვანა სცენიდან ტაქსით ხო გაგიშვე შენ თესლო ბავშვო რატომ მეთესლავე მოდი ჩანჩი ეს კლავიატურში კი განდონი უნდა გადავუხდა ფაშვი ასტაკ მარხავდი ჩაგაგებდი სადღაცას ჭაში ბოთის გემზე მტრად აქვს დიდი მხოლოდ ტერჭი ქაში შენაირების საქციელების გამო წყნავე ტრაკში პირდაპირ ფოთიდან დამეხიეთ შენ და შენი პანჩი. ბანი. ვბაზობ თუ და ჩემ ვაძლევ სულ მისი შენ კაცების ქშურს ამ მოგიღებ მაგ ბინძურ გულს და გაფურთხებდი მოყოლს და გამგვალებდი ბინძურ ჩურს მისი ბიჭო შენ ხარ ცულ შენზე ვფიქრობ მხოლოდ ცუდს ყველაფერი ოკეი მაგრამ ეს ფარნა როგორ არის შენი ქრუ ჩემს უკან დგანან ძმები მოიბარავენ შენ სულს რატომ მოხვედი ები მეძახის ფლოუების ქულს რაბიტ რაბიტ დღეს დაგტოვებ წაგებულს არ გაქვს არჩევნის უფლება, მაგრამ პოლიტიკური პარტია მაინც მოხაზე. შენ ისეთი პოპულისტი მუსიკოსი ხარ, როგორიც არიანი ჯოხაძე. ბანი ვა! ბანი ვა! მეგრელებში ყლეების წარმომადგენელი ბანია, შენაირზე დაფუძნებით შეიქმნა ჰეროკრატია, შენაირ ფინჯობებზე მოთხოვნა ყველგან მაღალია. იცოდეთ ბოზია, ეს სახელად ბაჭია, ფანჯი ტარა მარა სულით კი იქნები ბაბიძე, მე ვჯაქარ ყველაფერს რომ მოვარგებ ეს რეპერები შევიძინე სამი ერთის ფასად, ისე გიშვებ კოსმოსში არ დამჭირდება ნასა. ვარ პიკასო და ვხატავ მაღალ და მასას ვმასავ მიზანს გავარტყავ მთლიანი მეორე ქალაქ რონალდო მესია ბიძე ილოცე მიყურე ბაჭია. შო როგორ გიჯვა მოსმებებში თორე გივარდება თავში. კიდე შეძლია ფლოუს ბანი ვერ აიტანს კიდე გაგიტან გოლს გაგიხვიდავს ღიად. დავადი და გილიტი მოს. სანამ ბანი ვარ ყველა პოზაში გადავატარე ყველაფერი დავახიე თავზე პანჩი. ნუ მიყურებ ესე ვიცი გებასება ჩემი ფლოუ და ეს ის აქ დარჩე. კაი ჩეკ ბანი წადი სახლში ცუდი არა შენ ხარ ბავშვი. მომავალ მისი აქედან წაგშლი. შენ სასაცილო ლაინებშიც კი იგრძნობა დეპრესია შენ იცი რო ხარ ტაჰას შეუმტკრი დემო ვერსია სხვა რეპერისგან განგაზღვევებს მხოლოდ ერთი მანერა ტაჰამ კი არ გადაგაფურთხა შენ გადაგათესლა. რაუნდი. Feel yourself thrive. Feel even more alive. ტაჰამ იმენა ტაჰას რო დააკვირდით, მაგრამ გადაგაფურთხა შენ გადაგათესლა. რაუნდი. ისტორი. გამიჭირდა ხმე. ხუთი მგონი ხუთი ვიდეო, ხო მგონი ხუთი ვიდეო. ის არის რა. ამეშალა, აქამდე ვიყავ და არ ვიყავი ნიკის პირველ რაუნდს მოჩვენილი და ამეშალა. ერთი წამით. კითხავით და პაუზება მინდოდა. რა მითხარი? არასწორია ყველა ის კაცი, ვინც კაცთან აგზავნის ქალს. მე გავაგზავნე ქალი, შევეცი მტყვანს. მოიცა. მოიცა? მოიცა, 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 მოიცა. ჩემი ქრუ არის ფარნა, ჯობია რომ მეტი არ იყბედო. ქრუზე როგორ მებაზრები უკან გიდგას პრაიმ ჰაუსელი ლეტო. მოიცა, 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 მოიცა. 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 არ ხარ ვალეტ მოიცა ერთი წამი. მოიცა, ო. არ ხარ ვალეტ წკენტი, თუ გინდა დამიდექი ფურტებში. მე ვარ მეგრელების სიამაყე, შენ ხარ ყლე ქურთებში. ანუ არ გეგონოს რომ გეუზღდელები, უბრალოდ პასუხობ შენ რაც მითხარი. ერთი წამით კიდე. და. ზღვაზე, როდესაც აქ გამოდიხარ, მაშინ მთავრდება შენი ცხოვრება, როცა ბიტს რთავ. შენ დაწერილ ტექსტს ყოველ დღე მოვტყნავ თავისუფალი სტილით, freestyle. რა. Freestyle. ეხა ჩავირთე. მოიცა? მე ვთხოვ რა. ტატო, ჩავირთე, ტატო, ჩავირთე. ბაგენცა! ბანისკერმა Yeah, ნახო, იქნება იქნება ბანისკერი. ეი, ზევიდან პური ქეი, ქვევიდან პური ივა, შუაში მოწოწნიკი, ჰოთ-დოგი გამომივა და თუ გახურდა ნიკი, მაგ ხურდით არ მოგივა, რვა ბარი დაცხვირიდან განაჩენი წამოგივა და ბოლოს გაჭამე, სცენაზე გაწამე სლოუ, არ იმჩნევ რო ხარ ბოღმის ბუკეტი, მაგრამ დაგეტყო და ვინმე არ გაბედოს, ილოცე არა მენთოს და ფეხბურთელმა ეს ბოღმის ბურთია გარაკენწლოს. თუ თითი აღარაში ჩაგიყარები აქ რა წყალში და თუ დამაგვიანა მერე აღროლდება მისი დღეს ბარში. ერთი ცუდი აზრი მაქვს თავში, მაგრამ არა მგონია ვთქვა, მაგრამ ამეს ბეწვია ყლაზე მკიდია რატო არ უნდა ვქნა? ყველასთან ბეჯი მახსენებდა და კიდე გიწინ მარტო პოა ამუღამებს რომ ყოველთვის დაგცინი. ნიკიმ დავიჭირო დავდო მარტო ბიკინიდან ამოგვანაქრო გნახო მიდინი გადაითრია თოვლის ბიტი თიში გარდა ამიტომაც არ ხარ სანდო მე კი ვცადე ნიკია მერიდები მაგრამ მასშტაბები არ არის ფართო კი კიდე მitkinდა რომ იყო ბედინა და შენც მაგას ბიძე და გადნობ იე ორად ორი დღე მეზიზღება მე სლოუ მაგრამ მაინც მკიდია სახეზე წყნარად დაგაბიჯებ იმ დღის დედა შევა როცა გდანის ციხიდან გამოგათრია. ბანი ვა! ზურაბ გირჩი ჩაფარიძე ქოცობას მაბრალებთ რო გადაფაროთ ნიჭი ხედავ ვის მფარველობს ღმერთი და ვის მფარველობს გირჩი დამბალი სიმბიოზი ხარ მხოლოდ ცხოვრობ ჩემ ტვინში ვაფშე არ არსებობ შენ ხარ პროსტა მატრიცის გლიჩი ნახევარ ფინალში რო გახსენე იყო საწყისი ტყუილად არ ეცადო რომ ბოდიშით. ჭამო ოქროს საწმისი ეხლა ჩემს პოეტაზე ვარ შენ ხარ უბრალოდ ბურთი შენ ხარ არ შემდგარი ქურდი კანონიერი ქურთი ყველა ბეტლზე აფიშირებ ჩემი გვამია ბანი მერე სირენების მა და ჩემი არ არის პლანი. მე ვარ რეპერი და ვწერ მე რასაც ეზოში ვხედავ თუნდაც იმას შენ რომ ყოველ დილით ეზოებს ხვეტავ მერე ათრობენ ნანიკი არის გასაბერი ბიჭი და ამუღამეს რო არა ხარ დასაკარგი ნიჭი. ფლოუ არის ცუდი ორგანიზაცია ბანი ახსენა და ამის გამო ჩამოართვეს ბიჭი. პირდაპირი რეპორტაჟი ბათუმიდან ჩვენ გავესაუბრები ნიკის მაკაც ამ წუთიდან. ეხლა ჩვენთან ერთად იმყოფება მოქალაქე თო სახელის ხსენების გამო თავისუფლება მგონი არ უნდა აღუკვეთოს ფლოუ სასამართლომ უბრალოდ დასაჯონ ეზო მოახვეტინონ მარტომ და ეხლა იმყოფება ჩვენთან დაზარალებული. ბონი ამ სირმა ამირია გული იმდენჯერ მახსენა რომ გარეთ ყვირიან არ გაუშვა ლაზარეთში ნიკის სლოუ გმირია. მის მიცემას ოცნა გმირო შენ კი მოგცეს ბანი გატყვების ზონა არის შენი გმირთა მოედანი. Yeah! მეხუთი ისა რა ქვია ცოცხის დაგვაზე და ციხეში ხო იყო რა ნიკის სლოუ და იქ აგვეინებ. ახ. სად ხარ? აი. მზად ვართ? მე ვიკითხე, მზად ვართ? კიდე კვლავ მოკლე. რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ. აბა, let's go. Yeah. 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 Oh. Yeah. Yeah. შენ დაპელე თითქოს ტიმონი და პუმბა. ჰაკუნა მატატა, მაგრამ სახლში მეფე ლომი დაბრუნდა. ყველა ვირიშვილი აკეთებს იმას, რაც მამას უნდა. შენ გიყვარს მანი, ამიტომ კამი არ გიდგას უკან. გოფიცით კამი მე ვარ ორიჯინალი და ბანი გურდა. ეხა ვიღაცებს უნდა ვასწავლო, რომ საქმე არასდროს არ გადადონ. მე არაფერს მოგიტმენ და შელი ბონები სულ წიხლით უნდა გაჭამო. კიდევ არის რაღაცა, მაგრამ მე ამას არ გავაჟღერებდი საჯაროდ. მე არ ვივიწყებ ძმებს და დღეს მე უეჭველი ვიღებ აბაროც. შენ ლანდაუ ვიცი, არა ხარ სანდო, პირი გაქვს ფართო, ჩემთან ახლოს ნუ გები განდომ, ფინალის მერე დარჩები მარტო, აღარავინ იმენა თოვლი ბაჭკოს ნახავთ ამას მოუგებს დაირო. ნიკიზე მაგა თოვლი. Playboys logo, მე ვარ შენი პირადი ჯადო. შენ თუ წერ ფურცლებზე, მე ორი გამი ვარ. უკანის გოგო აღარ დაიყენო. ცოლიანი ვარ. სოფიანი ვარ ცხელი ძაღლი, კალდუნ უბეში ყავს ზვიადი, მე არაფერს არ ვაზვიადებ, შენი საქციელი ფოზი კაცის, აღარავინ გეწმა გაცება, ბანი ბანი სად არის კამი, გვერდზე ფარნა უფრო გიხდება, ან სად მოშრომელი მეფანი, შენ ისეთი მშიშარა ხარ, რომ ნარჩი ვერასდროს გააგორებდი ჩარს, ამოეფარები ფოთს და ემალები თავს, მაგრამ ვერ გახვალ ფონს, ისევ დაუჯერებ ბოლოს, ფინალის მერე გაყვები დარს, შენი მაშველია PvP საცმო, ბოლო დროს ბანი საცმოს უფრო გავს, ნიკია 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 ბიძე, ბანი მოდი კაცი ვიდა მიდექი აქ პირზე, ჰიპ-ჰოპ ნუ დამელაპარაკები სტილზე, ვინ ხარ, გვითხრა, ყველა მოგისმენ, ვირთხა, როგორ მომიგზავნე ვინმე, ეგრევე წამში მანვე გავშიფრე, მითხრა ყველაფერი და მიფქვა, აღარ დაგისმევ ზედმეტ კითხვებს, ან მოგწევდი დაჟე რომ ვიყო ყველაზე დიდ გალიაგში. აქ თუ კურდღლები დარბიან, მე რაღაზე ვიჯექი მგალიაში. შევეცი ყველა შენაირ შვილს, ვინც ბედს აყენებს წინ დედაზე. რატომ არ ეხუტებოდი დედას, რატომ გეგონა რომ ამაზე დავწერ პანჩებს? ბანი მაგარია მთასთან შეეხუტება და მერე მოუყვება ყველაფერს ჩვენზე ამბებს. რაუნდი პირველი, მეორე ვერ მომიგებ ვერც მესამეში დამიდებთ კამბექს. ისეთი მარტივი ფლოუ გაქვს, რომ ვერ ვაგინებ საიდანაც გადმოიკოპირე. შენ რა ნათიას პირი მოუგე ბანი ბაჭიას. პელე პელე ტექსტებს რატომ უწერდი, რატომ გაუხსე ის ფურცელი? მომეცა შანსი ერთი ენა ისინი გორილა და კურდღელი. სოკოს კითხე იმ დღეს არ ყოფილხარ მამაცი. მოდი სელფი გადავიღოთ მე და ჩემი ყლე-ძმაკაცი. პატარა კურდღელო ფლოუების მოპარვა შეეშვი. რეპი რომ გიყვარს მე ემინემის დედას შევეცი. შრეკი უკვე მოშორებულია, მოსაშორებელი დარჩა ვირი. გორილას გაზრდილი ბაჭია, მე ღადაოებით რას მომიწყეთ ჩერნობილი. ვიცი პელეს ყველაფერში ბაძავ, ალბათ ჩემს ყრიმზეც ერთად იღადავეთ. ისეთი რბილი რეპერი ხარ შენ და თაიროს ლემ ერთად იტასავეთ. აქ ბოლო აკაპელაში ვინმე ნხვდა ისეთი რბილი რეპერი ხარ და ერთ რბ ი ლ შეეშალა რა, რბილი რეპერი შენ და თაიროს ლ ლ ანუ თაირო ისე ამბობს რა, ლ ჩვეულებრივ ლ ლ ლ ლ ლ ესე ამბობს რა, ანუ ლ-ზე გაუტარყავენ ნიკის ლომაც მაგას რა. ლ ეხა ეს ეშვება რა და ეს ნიშნავს ლუზერის იმას რა, ნიშას ლუზერი და ლ-ზე და თვითონ შეეშალა ლ რა, რომ ტიპი რო გეუბნება შენ და შენი ოპონენტის ლ-მო ერთად იტესავეთო და ლ ეშლება რა. ანუ ლ შეეშალა რა თვითონაც. აი ვინც მიხვდა რა. PvP-ს ვერსიის სიმღერა. MC შემგან ხელმარცხნივ შევქმნათ ხმაური. როგორ უყურე? კი მარტივი ხრივი. Yeah. გახელმხულელი რაუნდი. მესამე ვახეთ. Yeah. ფანჩი არა გაგჭირდება სულ, wordplay არა გაგჭირდება სულ, რითმავ და ლ-ზე კითხავ როგორ ხარ სცენაზე სულ, სტილი არა გაგაკლია სულ, ისეც გაკლია ვერა ხარ სრულ, სკუაზე და შენ არ ვტყამ ლ-ს, მაგრამ ლუზერ დარჩები სულ. Yeah. ვაგდებ თოვლის ბაბუებს ტოვებ პროექტში ვინც იმსახურებს, ერთი ფანჩი გვაღირსე, ერთხელ მკვდარი წაკუებს, ნუ ღებ არ ხარ ნაგაზი და შენს გაიგებ დღეს თუ დამახსია, ასწორებს თოვლის ბაბუა, წყლეობა თოვლის ძმაკაცი ფლოუს ხარჯზე გინდა მომიხაზო ბიჭო თან ფინალზე, მაგრამ ფანჩი ნული. პოლიტიკას მტენი რეგვენი ხარ მგონი ჩემთვის შენ ხარ დონალდ ტრამპის ყური აკინძული ფლოუზე და დამოკიდებული ნიკის მზერა მტრული დამკიდია წავალ ჩემპიონად არ დაგწყელ იმის რა ქვია მასე ხე დონალდ ტრამპის ყურიო რაზე უთხარ ერთხელ იარაღით ცადეს არ ვიცი მართალია თუ მტყუილია მაგრამ მე ეგრე ვიცი რომ დონალდ ტრამპის მოკლას ცადეს რა. ვინც არის ეს ამერიკელის პრეზიდენტია უკვე პრეზიდენტი გახდა და ნუ ეხა არ ვიცი როგორღაც იარაღით ცადეს რა მოკლა და რო ესულს იმენა ესე ვიუ ვიუ ყურთან ჩაუარა რა. ყურთან რა, ან ყურში ხვდებოდა, აი სანტიმეტრზე აცდა ყურში რომ მოხვედროდა და ანუ შენ როგორც დონალდ ტრამპს ვერ გაარტყეს ყურში, ესე ააცილეს ყურთან, ისე შენ ვერ მომიგებო რა, ისე ვერ გამარტყავ შენ ფლოუს და ფანჩსო. და მან მიეცით ეგ ფული ია. დამება დაკითხვები რა ჩემი ყლია ჟური ვას უკან და კიდე ახლა ვერ ძიე შური შენ ხარ ძუდი ბიძია და გინდა იყო ინტიმური და მაგ ცინიკური ეს მე დრეიკის მოჭმული კენდრიკია ჩემი აიდოლი ნიკი ტყუი ტყუიები არ ფანტავს თავში არის საგაძური და თუ გინდა რომ მომიგო დღეს უნდა გაყიდო სული ია ია პედალს ვადგან რადგან ჩვენ არ გვანანა დენათლა გაზ ბავშვები მწერენ მოუგე მაგ პედოფილს დენათლა გაზ დენათლა გაზ ნიკის პანჩი არის პა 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 ნიკი მოგიტყანე გომობანა უღირსი ჩემპიონი არ ყავს ქვეყანა ჩემი წყალობით და დრო გავა მივხვდებით და მეკმირდები ვიქნები ჩემ პირდაპირ ქდებით იზრდებით. კარგზე. შერეკილება გაფინდებით, თქვენი სკილებით კოლონის ზირდებით მარსზე. რაღაც მისტიური მოხდება დღეს ჩემს ქალაქში და მინდა რომ იქ ვიყო. გადაიღო მისტიკური კლიპები რომ იყვე დაკერა ბიგ თიკო. მე რამდენი შანსი გავშვი, ლაზგე ბავშვიდან ინსტაგრამ ლაივში. პელემ რო შეგიყო ტვინში ფანჩი მის მერე ჩემი კუმირის ყლე გიდევს თავში. შენ რატო ქართულ ენას გააკეთე? ხელი ფეხი თავი მუხლი ტრაქში. თუ როგორ რუსი აყვა ებორიას MC პანჩი ჟური შენობაში. ნიკი ისევ ბავშვებს აკაჩავებს, ნიკი Facebook-ის მაყურებელია. კიდე კაი ფეხბურთელი არ ხარ, თორე იქნებოდი შენ კუკურელია. ვანაბი მეგრელი, ვანაბი ქართველი, ვანაბი რეპერი ხოძნელია. ძმა კაცები ქართველიაო ამოიჩენეს რომელია ესა ბავშვებს ეჭიმება მთელი ზალით, მაგრამ ამის ბოლო დღე დღესა. ჩემი 7 წლის ვერსია ნახა დაპოსტა და მერე დაისტრესა. ცოტა შიში გაერია ანერვიულდა და მერე გაილექსა. თურმე ბანის არ ქონია ფლოუ ნიკი ყველა ფოთელმა შეგცა. Yeah, შენ ვერც მოსე გაგდე, უბრალოდ Kill Ages-ის ვოკალისტს ებრალებოდი. ნიკი სლოუსთვის ეს ბეთლი იქნება ჰოლოკოსტი, რადგან ჰიტლერი ვარ შენ კი ამ დღეს ებრაელობდი. Yeah! ხო. აი, ბოლო მესამე რაუნდებისთვის შევქმნათ ხმაური. რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ შევქმნათ ხმაური. ეს უკანა გოგო უტახი. კი, დარდები. არა, ნი დრდები ახლა. ფულობ, თავიდან შევდივარ ტატო რა, ეგრევე შემოვდივარ. კიდე ტატო. მოიჩემა ტატო იმენა ნიკი პელე ბათლი. პროექტმა მოგვცა ყველაფერი, რომელსაც შენ დედა აგინე. იმ დღის დედა შევეცი, როცა შენ მიკროფონი აიღე. მე იმ დღის დედა შევეცი, როცა შენ ფეხი აითქი. მე იმ დღის დედა შევეცი, როცა შენ თავზე გაიჯვი. ვიცი მარტო შენზე იყვირებენ, მე აქ რაც არ უნდა ვიკისრო. ყველა ჰეითერის დედა შევეცი, კი აქ ფავორიტია ნიკი სლოუ. მე ბანის ვარ, ჰეითერი არ ვარ, არა ბანის ვარ. ამიტომ ჰეითერი გამოდივა, არა, მაგრამ შენ არა ყავს გენგ ბიჭო. გენგ ბანი. ვისაო ბიჭო, ის არა გენგია. გენგ, მოდი შემეჯიბრე ფლოუში, ჯადოქრების სამყაროში. ჰოგვარტსი რომ იყოს ფოში, ვერ ისწავლი გრიფინდორში. ძმები რომ მქონდეს ქერა, შემეშლები მალფოიში, სლიზერინების სექტა და მეხიე ცაცმოში. გაჯახდებიან კიდე მე ვარ ნიკი და ტაჰა და სკაი და ყველა ვისგანაც შენ აიღე ფლოუ. მეჯიბრები შედარებებში გავ, მე შენ მინემ შოუ, იმ თამაშის დედა შევეცი, რომელშიც ბაჭია ბანია მთავარი ბოს. მე მაგ პანჩი სკილ და ფლოუ ვარ სლოუ, ვიცი უეჭველი წავიღებ ქრავს. ოთხივე კარტი მაქვს ხელში, რაც არ უნდა გეჭიროს დავფარავ თითქოს full house. ბანი მე შენ ოჯახს ცუდად არ ვეხები, მაგრამ შენ მოგიტან ხუთივე პანჩი. შევეცი სეზონს მე თუ ამ სეზონში შენ საერთოდ სეზონის გარეთ არ დარჩი. ამ ფინალსაც წაასხამ და მერე ტაჰასთან საერთოდ ვერასდროს იბეთლავებ. თვითონ არის როლო უკუღმა პანჩი თავში არ მოირტყა დებილი არ დარჩი. ისე ტაჰა და ბანის ბეთლი არ არის? მე ვისვი მიზანში, ვაგდებ აუ, ეგრე ამბობ. ბავშვებს, დავდებ შენზე უკეთეს ლაინებს. გადემ ვინი მომეტყნა ბანით. ზაფხულაზე უეჭველი იქნება, სანამ ზაფხული მოვა იქ. არის და რა. ჩემ ყლეს. ამაზე მითხრეს პასივი ქოა ჯიმა რა ხდება აქ? ამას გადავაქცევ ალექს რეიდ მილოვას ვატყვნევინებ მის თავს ჯერ ცხოვრობ მშობლების ხარჯზე ამდენი ამბიცია საიდან გაქვს? არ იცი ძმობა არ იცი გვერდობა კარგა უგობა უშველე თავს კომენტარებში წერდნენ შენ ჭამს რასაც ჭამს კაცი თუ დაკარგავ ადამიანობას მაშინ ყველაფერს ეკარგება ფასი. მე ვარ ის კარიბჭე რომელსაც ვერ გასდები შენი პრობლემების ყველა არსი რომელიმე რეპერს რომ შეგადარო ემინემი არა იქნები ლილ ნასი. ფინალზე მაინც გეთხოვა ვინმეზე ისევ რომ მომიყვანე აქ მთელი კლასი. დიდი ხანი ვიფიქრე ვის გავხარ საქციელებით გარეგნობითა და ვაიბით. გაადრიეთ ეს გურამ შეროზია თორე PVP გახადა მისი პრაიმი. გონიათ მართლა რამე შეუძლია უბრალოდ დედამოტყნულია ეკრანი. ოდესმე თუ აქ რო თქვა ნიკიმ რა დედამოტყნულია ეკრანიო, ნო. ანუ აქ რა გახდება რა ბანისაც და ნიკისაც უნდა რომ ერთმანეთს დედა შეაგინონ, ანუ დენი დედა. ნუ და შეიძლება ეგრე რო ახლა ნიკის რო შეგინებ დედაო. იქ აქვე დამარხავდნენ, ბანის რო შეგინებ, მე იმენა ზუსტად სადაც განან იქვე დამარხავდნენ რა და იფიქრებენ სხვადასხვა რაღაცებს. აი ნიკიმ რო უთხრა დედამოტყნულია ეკრანი, ანუ ეკრანში ბანი იგოლის ხმა რა. ნახო ჩაჯვილე. და მათი დედა აქ არ გაჩერდები. და სხვათა შორის მერე ბანიმაც ბანის ისიც ამოჭრეს, რომ. გადამწვარი გაქვს, გადაიწვები მალე დედა მოტყნული გაქვს დედა პლატაო, ბოდიშით, მალე გადაიწვები მოტყნული გაქვს დედა პლატაო რა. და თუ ეხა ეგ გამოჭრეს, ეს ცოტა არ უნდა მოჭრა რა, იცი. კაცი ვანახებ ვადის გრძნობაში. მაგრამ ეხა მნიშვნელობა არ აქვს დიდად ამოჭრა. ჟიურის ხო ესმის ზუსტად სიტყვას ეტყვით რა. ანუ ვიდეოსდან ხო არ არის ისა აფასებენ ჟიური რა, იქ დგანან და ესმით ყველაფერი ამოჭრების გარეშე და დიდად ეხა მნიშვნელობა არ აქვს. ყველასთან მაგალითისთვის მოვიყვან მოსკასა და კამის. არავის უნდა შენი სიახლოვე, შენი გამყიდველი და იაფი თავი. შენ ახარ ანტაგონისტი აქ და ეს არის შიმშილის თამაშების ფინალი. გეგონა მართლა არ შემეძლო პანჩი, ყველასთვის მე თქვა ბანი მართლა ვინ არის? ისეთი ყლე ხარ შენვე არ გაძლევ შენივე მოგზავნილი პატარა ქალი. ეს ბეთელი არ არის ძმო, ეს არის ვართ ბოლო რაუნდისთვის. გინების შოუა წველი არის. სად ვართ ბოლო რაუნდისთვის? აი ეს წყლის შოუ თუ არ იყოს, რა ვიცი. მესამე რაუნდი. ეს ვარ ბატონო ოფიცერი, ჩემ დაცვის ყოფი ადვოკატი ადამიანი არ არის. ვიწყებ! ია, არქივი ინახავს ყველა ფაილს, ხანყური ხანკივი წააგებ მაინც, გაფურთხებ სულში შენ აფურთხებ მაიკს. Yeah, ვუ! ნიკიმ ჯერ ჩამოწერა ჩემზე ფაქტები წერა ლაინები და ბოლოს მაინც ჩაიბარა. ცხოვრებაში რამდენი ყლეობა დაგიწერია და ბოლოს მაინც მე ვიქნები შენი წერა შენ თუ ჯერა რასაც ამბობ, ხუთი დღე და მჭირდა მარტო, ქურთი ყლე და მიდგა რატო, ო დაზრუბე ჩემი მაკოვე. ეს ბავშვი არის კანიბალი, ცალი თვალი მოხვჭე და ბანის კვალი თუ შეგჭა. არ გარ თალი კვალი არის ბანის ბრალი ინტერნეტში ნიკის სლოუ დაისერჩა. ვერ გავიგებ ნიკის პანჩებს ჩვენ გოიმები ვართ ეგ სქრიმი იყო. ჩემ გუმირს ნიკის სლოუ არასდროს დაუტყნობს ბედზე ეგ უბრალოდ სქრიმი იყო. ეს რო უყურებ, აი კლას გვერდზე რო დგას რა უკანა კაცი, ქუდი რო აფარი. ის რა ქვია, რა ფერია ეგა? ნაცრისფერი რა. ქუდი რო აფარი ესე რო გვაქვს წვერი. ესე რო აქვს, აი მე იყო აკაპელას იმაში გამოსული და მანდაც ნიკი ეხა ხო წყალს რო დაღვარა, ეგრე დაღვარა და როგორ უყურებდა. ეს ბადიაში პროსტა სქრიმი იყო. როგორ გეკადრება ყლეურად არ გიცხოვრია შენ უბრალოდ სქრიმი იყო. თუ ესეთი ძლიერი იყავი ბეტლამდე რაღაცო შაირობდი. პელეს ეუბნებოდი ბავშვებს როგორ დისავოდ და შენ თვითონ გამიტოლდი. ყლეობის კეთება კაი პონტი გონია და მე ეს ბანის მაგას რომ მივხდა ჰაერში ჩიტებს რო ვერ მოტყნევ ზად გატვინი მოწნა თაიოთი. არ დამადო შენი ბასრი ენა შენი ჭრელი სიტყვა რო არ გადაგდელო. სირივით რო დგახარ მოქცევა ისწავლე რო გაგინებს მთელი საქართველო. დიდია პატარია ქალი ეგ კაცი ანატაკ სულ ყველა შენ გეძახის. თესლი ბრიჩოს გაგაქვს მაგრამ აქ იგინით იმითაც იაღარ ყლეზე ბანდის. ია და თუ გაბედა მოვიდა ეს სულ ორი ვერსი დავუწერე მეორე ყლეს მე მგონი დღეს მე მომიწევს რო გომიჩემს თავთან და ის რო ვერ მომიგებს. ია ნიკი ვერსი გინდა ბლოკი წერს მთელი გდანი ბიტი გინდა თოვლი წერს მე ვტყობი ჭერს და ვინმე კიდე მომიგდებს ახალ ჭორ და დავაბრალეს პოლიტრებს ცოტა მოდუნდი ფორტუნა მაიჩემს კენარის სახე ნუ დაჭიმე მეტრეველი ჩემზე ძველი კი ხარ მაგრამ რა მოგდის ჯოჯოხეთი აღარ ბელზებელი ყელზე ცელი მოიდე დღეს თუ მოგიგი არ გაქვს ნიკი ფლოუ ჩემზე ბევრი ნიკი სლოუ შეიკარი ღვენდი კაკა ტავებს ამ პანჩებზე ეს ტრეველი ია სანამ ეს ქეიფობს დაუსმენს ქეიფობს მანამდე ქეიფობს მოვაგებინო რა ჩემი ბრალია თუ ყველა ბითი ნაიკის სნიკერივით მოვიგებინო მიიცხი ნიკი მოვიგე კოა ახლა კი დროა რო ამას დავცინო პირველი სერია და ჰამ დამიწერა და მერე დავხურე მთლიანი კინო. ბეთელი არ იყო ძმაო, ამას ბეთელს ვინმე ეძახის აი ან ბეთელს ხო, მაგრამ აი ამ ფინალს, აი ამ ფინალს, ნიკოს ბანის ფინალს რა ბეთელს. ვინმე ეძახის და მინდა რომ მეორე სეზონის ყველა არტისტისთვის, ზოგადად მეორე სეზონისთვის შევქმნათ ხმაური. მოკლედ ნახვამდის. არტისტები.